Ვიბროში დავით კეზერაშვილთან ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარე თინა ბოგუჩავა, გენერალური მდივანი პეტრე ცისკარიშვილი, საარჩევნო შტაბის ხელმძღვანელი გიორგი ვაშაძე, აღმასრულებელი მდივანი დავით კირკიტაძე და პოლიცაბჭოს წევრი დიმიტრი ჩიქოვანი იმყოფებოდნენ. Chronicles informații de amșe cuadrează Ganihiles, Naționalul Mozrau Bașimim din are procese bida David Kezerașulis, poziție bise suste bisagit hebi. Arsebul informații de Kezerașulis sa acașul dapina se bise scoate daia mucra, mizezike cadre bisgada naționalul basu caușir deba. Cuiproșii Gamartul șe cuadrează Kezerașul Madake na sagit hirum sarcevnu campania mana controlos. Chronicles informații de Gheorghe Vașadze sarcevnu ștaps formal uradu hemzvanele psholo. Pact obrivi hemzvanele David Kezerașulis solizma. Dimitri Chikovani იქნება სააკაშვილი თბილისის ორგანიზაციის თავმჯდომარე სოფო ჯაფარიძეს სურს. ვანო მერაბიშვილის მოთხოვნით საარჩევნო შტაბის ერთ-ერთი ხელმძღვანელი უნდა გახდეს მისი კადრი დიმიტრი შაშკინი. არსებული ინფორმაციით თინა ბოკუჩავა კვიპროზე გამართული შეხვედრიდან გაემგზავრა ამერიკის შეერთებულ შტატებში კიდევ ერთი ინფორმაციით, რაც ნაციონალურ მოძრაობაში უკმაყოფილებას იწვევს, ხატია დეკანოიძეს უკავშირდება. მიხეილ სააკაშვილის მხარდაჭერით დეკანოიძე, რომელმაც სკანდალურად დატოვა ნაციონალური მოძრაობა, უნდა დაინიშნოს თინა ბოკუჩავა მოადგილეთ და პარალელურად ნაციონალური მოძრაობის ქალთა ორგანიზაციის თავმჯდომარედ. კვიპროსში გამართული შეხვედრის მონაწილეთაგან თბილისში გიორგი ვაშაძე მეუღლესთან და პეტრე ცისკარიშვილთან ერთად ცოტა ხნის წინ დაბრუნდა, დასმულმა კითხვებმა გააღიზიანა და გავრცელებულ ინფორმაციას ტყუილი უწოდა. ყველაფერი ტყუილია, რასაც ლაპარაკობთ. არ მიიღეს. კიდე ერთხელ გეუბნებით. არამედ კი ყველაფერი არის ტყუილი.